მოგესალმებით მეგობრებო დღევანდელ ვიდეოში მინდა გაგიზიაროთ საინტერესო და მნიშვნელოვანი მოვლენები კრიპტოワールドის სამყაროდან საკმაოდ ბევრი მნიშვნელოვანი ინფორმაცია დაგროვდა რომელიც დღევანდელ ვიდეოში უნდა განვიხილოთ ამიტომაც აუცილებლად თუ ყურებთ ვიდეოს ბოლომდე თუმცა სანამ ვიდეოს თემატიკაზე გადავალ შეგახსენებთ რომ აغნიშნული ინფორმაციას უმეტეს შემთხვევაში გიზიარებთ ხოლმე ჩვენი ტელეგრამ არხის საშუალებით ბევრად უფრო სწრაფად და ოპერატიულად ამიტომაც თუ გინდათ რომ მაქსიმალურად დროულად მიიღოთ აغნიშნული ინფორმაცია გირჩევთ გამოიწეროთ ჩვენი ტელეგრამ არხი ასე შეგახსენებთ რომ არქის გამომწერებისტვის მაქვს სპეციალური მაქსიმალური ქეშბექ ბონუსი კრიპტოალტს бирჟა Binance-ზე. აღნიშნული სასარგებლო ლინკები შეგიძლიათ ნახოთ ვიდეოს აღწერას და Telegram არხის დამაგრებულ კომენტარში. ახლა კი გადავიდეთ ვიდეოს მთავარ თემაზე, პირველ რიგში განვიხილოთ ამერიკის ეკონომიკაში მიმდინარე პროცესები, როგორც ციცით, კრიპტოალტს და ზოგადად глобаალურ ფინანსურ სამყაროს ცერითად მამოძრავებელი ძალა არის ამერიკული ბაზარი, ამიტომაც დავიწყოთ სწორედ მისი ეკონომიკური მიმოხილვით. მაშასადამე, რამდენიმე დღის წინ ამერიკის ფედერალურმა რეზერვმა რეფინანსირების განაკვეთი კიდევ გაზარდა 0.25 საბაზისო პუნქტით და ამ ეტაპზე ეს მაჩვენებელი უკვე შეადგენს 5.50%-ს. შესაბამისად ეს არის ბოლო 22 დღის განმავლობაში ყველაზე მაღალი მაჩვენებელი სადამდეც გაუზრდია რეფინანსირების განაკვეთი ამერიკის მთავრობას. რა თქმა უნდა ამას ნეგატიური გავლენა აქვს პირველ რიგში საბანკო სექტორზე, იქიდან გამომდინარე რომ ინვესტორები უფრო ნაკლებად სესხულობენ მაღალ პროცენტში თანხას და თავის მხრივ ამას ნეგატიური გავლენა აქვს ასევე ბიზნესზე, იმიტომ რომ სწორედ ბიზნესმენები და ინვესტორები სესხულობენ ბანკებისგან აღნიშნულ თანხებს იმისათვის რომ გაზარდონ საკუთარი კაპიტალ ბრუნვა ან საკუთარ ბიზნესისთვის საჭირო თანხები. თონცა ამსტანოვე არის პოზიტიური მხარეც, მაგალითად ამერიკის ეკონომიკა ბოლო კვარტლის განმავლობაში იზრდება და მეორე კვარტალში ამერიკის მყლიანიში და პროდუქტი მოსალოდნელზე მეტად გაიზარდა და შეადგინა 2.4%, შესაბამისად ექსპერტების نظრით ვლის რომ აღნიშნულის შემდეგ ფედერეზერვა შესაძლოა შეაჩეროს რეფინანსირების განაკვეთის მატება, რადგან ertis მხრივ არ გაურთულოს საქმე ბანკებს, რომლებსაც ჯერჯერობით კიდევ საკმაოდ კრიზისული სიტუაცია აქვს და მეორე მხრივ დააスティმულიროს ეკონომიკის ზრდა. კიდევ ერთ საინტერესო სიახლე ასევე დაკავშირებული არის ამერიკის ფედერალურ რეზერვთან, რომელმაც საკუთარი გადარიცხვის სისტემა FedNow Service-ის შექმნა. აღნიშნული სერვისი ბანკებს და საკრედიტო ორგანიზაციებს შესაძლებლობას მისცემს მასშტაბიანი რეგისტრაციის შემდეგ შეასრულონ მომენტალური გადარიცხვები Арсебул ინფორმაციის თანხმად ფედერალურმა რეზერვმა საკუთარი საгадасахადო სისტემის შექმნისათვის გამოიყენა ანუ ხეშათრო ვთქვათ დააკოპირა რეპლის ტექნოლოგია, რომელიც სწორედ ასეთი გადარიცხვებისთვის არის შექმნილი. ამ ყოლაფრის ფონზე ამერიკა კრიპტო რეგულაციების თემზადება, რესპუბლიკელებმა ამერიკის წარმოადგენლების палаტიდან გამოაქვეყნა კანონპროექტი, რომელიც შეეხება ციფრული აქტივების ინდუსტრიას, თავისავად ნორმატიული ბაზის შექმნა და ეკისრა SEC-ის და CFTC-ის თოთ კანონ პროექტის საკმაოდ გრძელია და 200 გვერდს მოიცავს, რომელშიც გაწერილი არის რიგი ნიშნულოვანი პარამეტრები, თუ როგორ უნდა მოხდეს კრიპტოვალტების რეგულირება. კანონპროექტის თანახმად, ბლოკჩეინ პროექტებიdroებით განთავისუფლდებიან ფასიანქაღალდებათ რეგისტრაციისგან, თუმცა სამომავლოდ როდესაც ახალი პროექტები გამოვლენ, მათ უკვე მოუწევთ აუძილებლად მაკონტროლებელ ორგანოში. რეგისტრაციის გაავლა და ლიცენზიის აღება. ასევე პროექტებს საკუთარი token-ების შეთავაზების უფლება ეკნებოდთ მხოლოდ აკრედიტებულ ინვესტორებსთვის, ანუ მათთვის, ვისაც ამერიკაში აქვს აკრედიტებული ინვესტორის კვალიფიკაცია. ასევე მინდა შევეხო ერთ საინტერესო მოვლენას, ამერიკაში როგორც ციცით ძალიან პოპულარული არის Latareis Tamaszy და ert ert maigblyanma moigo miliard 80 milioni dolars jackpoty, თუმცა თამაშის წესებიდან გამომდინარე გამარჯვებულ შეუძლია მხოლოდ 2xთ მიიღოს აღნიშნული თანხა. პირველ შემთხვევაში танხის გატანა შესაძლებელი არის 39 წილის განმავლობაში ხელფასის სახით, ანუ გამოდის რომ გამარჯვებული შეძლებს 37 მილიონი დოლარის მიღებას ყოველწლიურად, ან მეორე ვარიანტი არის რომ გამარჯვებული შეუძლია ერთიანად გაიტანოს მოგებული ტანხის 9% რაც შეადგენს დაახლოებით 558 მილიონ დოლარს. თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში მოგება კოლოსალური არის და იმის გათვალისწინებით რომ ამერიკის კანონმდებლობის თანახმად საშემოსავლო გადასახადის გადახდა მოუწევს მას 25% ის ნებისმიერ შემთხვევაში ეს თანხა ძალიან სოლიდური არის ახლა მოდით გადავხედოთ ბოლოდროის ყველაზე გახმაურებულ პროექტს ეს არის OpenAI-ის იგივე ChatGPT-ის და მაარსებლის სემ ალტმანის კრიპტოპროექტი Worldcoin რომელიც საკუთარი ტოკენი WLD გამოუშვა და მისი ვაჭრობა უკვე შესაძლებელი არის ცოფლიოს სამყან კრიპტო бирჯებზე მათ შორის დაલિსტული არის Binance-სა და რაღა თქმა უნდა სხვა бирჯებზეც. აღსანიშნავია მეგობრებო რომ საკუთარი ბიომეტრიული მონაცემების გაზიარებისთვის WorldCoin-ი ყەڵამსურველს 25 WLD token-ს აძლევს და როგორც ხედავთ, მსურველების რიგი ტოკიოში საკმაოდ გრძელი არის იმისათვის რომ კანახორსილონ საკუთარი თვალის ბიომეტრიული სკანირება და შედეგად მიიღონ 25 WLD token-ი. დაწერეთ კომენტარებში, გაივლედით თუ არა თვალისبادურის სკანირებას, უფასო WELD ტოკენების მისაღებად. მინდა გაგიზიაროთ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია კრიპტო უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. সুলцоটা хнистин редитис мамхмарებელმა დაწერა პოსტირომ მანდაკარკა 3000 დოლარის ბიტკოინი ეგრეთ წოდებული ქაღალდის საფულიდან რომელიც ert ert ყველაზე დაცულ საფულედ ითლება და საქმე იმაში არის რომ ასეთი საფულეები იყენენ რიცხვითი გენერაციის სერვისებს ამ შემთხვევაში ert ert მასერვისმა დიდი ალბათობით სპეციალურად რამოდენიმ მომხმარებელს ერთი და იგივე საფულე დაუგენერირა და შემდეგ მათი აქტივები მოიპარა შესაბამისად მე გირჩევთ რომ არ გამოიყენოთ ასეთი სერვისები ამ შემთხვევაში ყველაზე საიმედო რჩევა ისეა და ისე აპარატული საფულეები, რომლებიც სულ რაღაც 50-100 დოლარის ფარგლებში ჯდება, სამაგიეროდ ტრეზორის შეძენის შემთხვევაში თქვენ გეკნებათ მაქსიმალურად დაცული კრიპტო საფულე, რომლის გატეხვაც პრინციპში შეუძლებელია, არის შეთ შემთხვევაში ფიზიკური კონტაქტის შემთხვევაშიც კი. Да былос, მეგობრებო, როგორც კარი გენცლერმა განაცხადა სატელევიზიო ინტერვიუში, იგი პირადად განიხილავს Bitcoin <imitation> Spot ETF-ის განაცხადებს, ასევე იგი ფიქრობს, რომ კრიპტოვალტის სამყარო ამ ეტაპზე უკვე გადავსებული არის თაღლითებით და სპეკულანტებით, ამიტომაც იგი მაქსიმალურად მკაცრად უდგება საკუთარ საქმიანობას, თუმცა მას შეერჯერობით არ გაუუכתებია განცხადება საბოლოო გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით თუ რას გეკმავს იგი Spot ETF-დან დაკავშირებით. აი ესეთი საინტერესო სიახლეები გვაქვს მეგობრებო დღესაც. შეგახსენებთ რომ აღნიშნული ინფორმაცია სწრაფად გიზიარებთ ხოლმე ჩვენს Telegram არხში. აქვე მეგობრებო მინდა გაგაფრთხილოთ რომ Telegramში ჩვენი პროექტის სახელით მოქმედებენ სხვადასხვა თაღლითური ჯგუფები, რომლებიც ვითომ საინვესტიციო მომსახურებასთავაზობენ მომხმარებლებს. მე შეგახსენებთ რომ არანაირ საინვესტიციო ან რაიმე სხვა სახის მომსახურებას არ ვყიდი ამიტომაც ნუ გაებმებით თაღლითების ხაფანგში და გამოიყენეთ მხოლოდ ლინკები ვიდეოს აღწერიდან. Сულ ეს იყო, მეგობრებო, თუ კიდევ ვიდეო მოგეწონათ და სასარგებლო იყო, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი BitDealer-ი. მე კი ამით დაგემშვიდობებით და რა თქმა უნდა, შევხვდებით ძალიან მალე. Дроებით